მილიარდელია და ყავს დიდი სპილო ყავს რა. სპილო ყავს ბიჭო, ესე დიდი ხორთუმი, ყურები, ძალიან დიდია რა ეს სპილო. ძალიან დიდია, მაგრამ ტირის. ტირის ვერ აჩერებენ რა, რა ქნას რა ექიმები არ დაასიეს, ის აბა არ შველის არაფერი და. კაროჩე კონკურსი გამოაცხადა, ვინცო ახ ამ სპილოს გამიცინებსო, $1,000,000 ვაძლევო რა. ეგ ახ ეგ ჭიჭიგია. დააწვა ჩაჯდა თვითმფრინავში წავიდა რა. შემიყვანეთ მე სპილოსთან პროსტა შემიშვიდე. შეუშვა ბიჭო რაღაცა ჩარჩურჩულა ყურში რა. ბიჭო ატეხა სიცილე ამ სპილომ ვეღარ აჩერებენ ახლა. წამევიდა ჭიჭიკია ეღო $1,000,000, всё, სახლში. ვეღარაც იცინის უკვე რა, აღარ ტირის. ახლა რო კაროჩეო სულ იცინისო და იქნებაო რაღაცნაირადო დამიწყნაროსო ვინმემო რა. ისავე ტირილი რა იწყოსო მირჩევნიაო რა. კიდე $1,000,000 ვაძლევო. კიდე გაფრინდა ჭიჭიკია. მე მოვარჩენო მაგას რა პრობლემა არის. აი რა გაუკვირდა ახლა ამას და შევიდა ისავე კაროჩე. გამოდის სპილო ტირის უკვე აღარ იცინის ვაფშე. ტირის, ბიჭო გაუკვირდა ახლა ამას კაროჩეო მილიონს დაგიმატებო. ოღონდ მითხარიო თუ ძმა ხარ, ჯერ პირველად რა უთხარიო და მერე მეორედ. პირველად უთხარიო რომ შენზე დიდი მაქვს. მეორეთო ვანახეო. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.